Marshal Gelovanis Gamziri datborilia, წყლით არის დაფარული გამზირის ცალი მხარე. Მოქალაქეებს გადაადგილება უჭირთ არის ავტომობილების საცობი. წყლის დიდი ნაკადი სოფლის მეურნეობის სამინისტროდან გამოდის, სამინისტროს ეზოკი სავარაუდოდ ვაშლი ჯვარში მდებარე კვლევითი ცენტრიდან წამოსული ნიაღვრით იტბორება. Რა ხდება ახლა ადგილზე, რამ გამოიწვია წყალდიდობა? Ჩვენი ჟურნალისტი სალომე ჩადუნელი ცდილობს გარკვევას. Ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. Detalii ჯერჯერობით უცნობია, თუმცა სავარაუდოა, რომ მარშალ გელოვანის გამზირზე კონკრეტულ მონაკვეთზე უფრო დეტალურად კი ვაშლი ჯვრის ერთ-ერთი წერტილიდან დაზიანდა წყალგაყვანილობა, რამაც გამოიწვია ვაშლი ჯვრის დასახლების, ასევე მიმდეგ მარშალ გელოვანის გამზირის დატბორვა, რამაც შეზღუდა მოძრაობა ადგილზე. თქვენ ხედავთ, რომ ვაშლი ჯვრის ერთი მხარე მარშალ გელოვანის გამზირზე საერთოდ არ მოძრაობს ავტომობილი მანქანა, რადგან სწორედაც რომ იმის გამოა შეზღუდული, რომ აქ ცოტა ხნის წინ იყო შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ დიდი წყლის ნაკადი ადგილზე უკვე მოვიდნენ ჯორჯიან ვოთერ ენდ პაუერის თანამშრომლები, ასევე საგანგებო სამსახურიდან, და მათ დაიწყეს უკვე შესწავლა, თუ რამ გამოიწვია დიდი წყლის ნაკადი მარშალ გელოვანის გამზირზე. წყალი, როგორც ჩვენ პირველად დათვალიერებით ვნახეთ, გამოედინება სოფლის მეურნეობის სამინისტროს ეზოდან. თქვენ ხედავთ, რომ ყვითელი ლენტით არის ტერიტორია შემოსაზღვრული, და სავარაუდოა, რომ მაღალ წერტილში ვაშლი ჯვარში, სადაც მდებარეობს, როგორც აქ განგვიმარტეს სოფლის მეურნეობის სამინისტროს კვლევითი ცენტრი, იქ დაზიანდა სავარაუდო წყალგაყვანილობა, და ამ წყალმა კი გამოიწვია ის, რომ შეიზღუდა გადაადგილება მარშალ გელოვანის გამზირზე. თქვენ ხედავთ, რომ საცობი არის ახლა ერთი მიმართულებით, დიღმის მიმართულებით მარშალ გელოვანის გამზირზე. მეორე ნაწილში კი მოძრაობა საერთოდ არ არის. ადგილზე არიან მოსულები, ასევე თბილ სერვისის თანამშრომლებიც, ასევე კომპანია GVP-დან. მათ ჩვენ დავუსვით რამდენიმე კითხვა, რომ გაგვეგო რა მოხდა და რატომ იყო შეზღუდული მოძრაობა და რატომ მიდის მდინარე თბილისის ცენტრში, თუმცა მათ კითხვებზე პასუხი არ აქვთ და აცხადებენ, რომ ახლა არ ყვევენ დეტალებს. Რამდენ ძიმე არ ვითარება? ვიდე კადრები იდება, უკან უარეს ის სიტუაცია. ვერ გეტყვით, აი აქ ვოდით, აქ ვდგავართ. ვინმე მუშაობს სპეციალურ სამსახურებში? ესე დაუწახებ, თუ გაინტერესებთ გამოგხედავ და გაგცემ პასუხი. Ხო არის რა მოხდა, რა არის დაზიანებული და რატო შეიძლება? აი არის, არის, არის. ხო რატო გამოგიდა? რა უნდა გავაკეთო? ჩაუნავხა და ჩაუნავნახა. ბიჭო, მეორე დაუდე ეს ნაკი, მეორე. ჭისახტა რა მოაგვარეს პრობლემას? არის? ჩისახტა მოაგვანეს პრობლემას, ანუ ეს წყალი რო გადმოდის. მე დაწერე უბრალოდ სულ მოვლა და უბრალოდ დაელაპარაკე. თქვენ ახლა ზუსტად ხედავთ კადრში შედეგს, რომელიც გამოიწვია, სულ მცირე შედეგია, რასაც ჩვენ ახლა ჩვენი თვალით მიმდებარე ტერიტორიაზე ხედავთ, იმ წყლის ნაკადმა, რომელიც მოედინებოდა სოფლის მეურნეობის სამინისტროს ეზოდან. ეს არის სულ მცირე, სავარაუდოდ სხვა უფრო მძიმე ვითარება არის იმ წერტილში, სადაც იყო მთავარი ეპიცენტრი, საიდანაც მოედინებოდა წყლის დიდი ნიაღვარი. მოძრაობა ამ გადაადგილება არის შეფერხებული, სწორედ ამიტომ ჩვენ ვერ გადავადგილდებით. სავარაუდოდ ეპიცენტრი წყლისა არის საკმაოდ შორ მანძილზე, როგორც ფეხით, ასევე ავტომობილით. მობილით ადგილზე კი გადაადგილება არის შეზღუდული. ახლა შეიძლება ითქვას, რომ მეტნაკლებად გაიხსნა მოძრაობა, წყლის ნაკადი ისეთი ძლიერი აღარ არის და მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები. ამის თქმა შემეცნია მხოლოდ იმ წერტილზე, რომელზეც ახლა ვიმყოფები, თუმცა მოგახსენეთ, რომ მარშალ გელოვანის მთელი ტერიტორია იყო დატბორილი, და ვინაიდან მე არა ვარ ახლა მარშალ გელოვანის დასაწყისში, ვერ ვხვიდა მოყმეს ზეგსა, სადაც იყო მთავარი ეპიცენტრი ამ დატბორვისა, არ შემიძლია გითხრათ იქ რა ვითარება. ჩვენ ველოდებით დამატებით განმარტებებს, როგორც GVP-დან, ასევე სოფლის მეურნეობის სამინისტროს კვლევითი ცენტრიდან და შინაგან საქმეთა სამინისტროდან, რომ გავიგოთ, რამ გამოიწვია წყლის დიდი ნაკადი მარშალ გელოვანის გამზირზე და რატომ მოედინებოდა მდინარეები დედაქალაქში.